უცხოეთის მთავარი ამბები ლონდონში ეკვადორის საელჩო ბრიტანული პოლიციის ალყაში ვიკილიქსის დამფუძნებლისათვის თავშესაფრის მინიჭების შემდეგ ეკვადორსა და დიდ ბრიტანეთს შორის ურთიერთობა უკიდურესად დაიძაბა. ეგრეთ წოდებული ხელის გადაგრეხვა მიდის ლონდონშიც და ეკვადორის დედაქალაქშიც მთელი დღის განმავლობაში მკაცრი საყვადურები ისმოდა. თავშესაფრის მიღების მიუხედავად, როგორც ჩანს, ჟულიან ასანჟი დიდი ბრიტანეთის ტერიტორიას ვერ დატოვებს. დილიდან ლონდონში ეკვადორის საელჩო პოლიციით არის გარშემორტყმული. ეკვადორის საელჩო გაფრთხილებულია, რომ ჟულიან ასანჟს შენობიდან გამოსვლისთანავე დააკავებენ. დიდი ბრიტანეთი ეკვადორის გადაწყვეტილებას არცნობს. იმედ გაცრუებულ მივართ ეკვადორის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით. ბრიტანეთის მთავრობა ვალდებულია ასანჟის შვედეთს გადასცეს. გარწმუნეთ, რომ ეკვადორის მთავრობის გადაწყვეტილება ვერ შეცვლის არსებულ მდგომარეობას. ასანჟის მხარდასაჭერად ავსტრალიაში დიდი ბრიტანეთის საკონსულოსთან დღეს საპროტესტო აქცია გაიმართა. ახლა ჩვენს გვერდით მამაცი ქვეყანა დადრა. ველოდებით, რომ სხვა ქვეყნის მთავრობებიც ანალოგიურ ნაბიჯს დადადგამენ. ქვეყნებმა, რომლებმაც არასწორი ნაბიჯი დადადეს, სასირცხულო ყულფში დაყვეს თავი. ჩვენი მიზანია ჟულიან ასანჟის საქმე საზოგადოების ყურადღების ცენტრში იყოს. დარწმუნებულები ვართ, რომ არსებობს შანსი ასანჟი ამერიკას გადასცენ მას იქ როგორც ჯაშუს ან ტერორისტს გაასამართლებენ. გაერთიანებული სამეფოს ხის პოზიციას პასუხი ეკვადორელმა დეპუტატებმა გასცეს. ეროვნულ ასამბლეამ დიდი ბრიტანეთის წინააღმდეგ რეზოლუცია მიიღო, სადაც ლონდონის განცხადებაა დაგმობილი. ძალიან რბილად, რომ თქვათ, დიდი ბრიტანეთის გზავნილი გაუგებარი და არამეგობრულია. იგი შეურაცხმყოფელია. ჩვენი სუვერენიტეტისთვის მიუღებელია ნებისმიერი მუქარა. ასანჟისათვის თავშესაფრის მიცემას ეკვადორის ხელისუფლების ოპოზიცია ირონიულს უწოდებს. ჟურნალისტთა დაცვის ორგანიზაციის ცნობით, პრეზიდენტმა კორეამ ქვეყანაში 11 რადიო სადგური დახურა. მოსკოვის სასამართლომ ქალთა პანჯგუფი ფუსი რაიოტი დამნაშავეს, მათ ბრალი რელიგიურ სიძულულზე დაფუძნებულ ხულიგნობაში დასდეს. საქმემ სერიოზული საერთაშორისო რეზონანსი გამოიწვია. დღესვე ქალთა პანჯგუფის მხარდასაჭერი აქციები პეტერბურგში, ნიუ-იორკში, ლონდონში, პარიზში, ვილნიუსსა და პრაღაში გამართა. მოსკოვში გამართულ აქციაზე ოპოზიციის ლიდერები სერგეი უდალცოვი და გარი კასპაროვი დააკავეს. შეგახსენებთ, რომ გოგონებმა მაცხოვრის სახელობის ტაძარში პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ წარმოდგენა გამართეს, რომელსაც პანკლოცვა უწოდეს და ღვთისმშობელს მიმართეს სიტყვებით პუტინი ვიგანდებნე. სახლეობა მასობრივად ტოვებს სირიას. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ლიბანში ჩავიდა, დელტაულების მდგომარეობას გაეცნო. ლორენ ფავიუსმა საერთაშორისო თანამეგობრობას ჰუმანიტარული დახმარების გაზრდისაკენ მოუწოდა. გაეროს განცხადებით, მეზობელი სახელმწიფოების საზღვრებს ლტოლთო უპრეცედენტო რაოდენობა მიადგა. ბოლო მონაცემებით სირიიდან დევნილთა რიცხვი 150,000-ს აჭარბებს, მხოლოდ თურქეთში 66,000 ლტოლულია. ლიბიასა და ერაყში მხოლოდ გასულ თვეში 40,000-ზე მეტი სირიელია გადასული. სირიელი დევნილები ალჟირში, ეგვიპტესა და მაროკოშიც არიან. ირანის პრეზიდენტი ისრაელს გაქრობით ემუქრება. სიკვდილი ამერიკას და სიკვდილი ისრაელს. ამგვარი შეძახილები ისმოდა დღეს თეირანში მთავრობის მიერ ორგანიზებულ თელავივის საწინააღმდეგო აქციაზე. ისრაელი უნდა წაიშალოს, ისრაელის ადგილი ახლო აღმოსავლეთში არაა, განუცხადა აქციის მონაწილეებს ირანის პრეზიდენტმა მაჰმუდ აჰმადინეჯადმა. მისი თქმით, ებრაელთა სახელმწიფო მთელი კაცობრიობის შეურაცხყოფაა. ქვეყნის ლიდერმა დასავლეთი ისრაელის მხარდაჭერაში დაადანაშაულა და ებრაელთა სახელმწიფოს ახლო აღმოსავლეთის კონტროლის იარაღი უწოდა. ინჯური ტარროჰი ჩარდან ემამ იანი სიონისტური რეჟიმი მსოფლიო სიმსივნეა, რომელიც წალეკვით გვემუქრება. ისრაელს და ამერიკას განზრახული აქვთ ირანზე თავდასხმა. სწორედ ეს არის მათი მიზანი. ემამ იანი ჩასი ჩა დაკავებულია იულია ტიმოშენკოს გუნდის წევრი იური ლუცენკო. უკრაინის ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის სასამართლომ დამნაშავედცნო და მას 2 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ნარინჯისფერი რევოლუციის ერთ-ერთ ორგანიზატორს უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში ადანაშაულებენ.